აქ ორი საფლავია, ჩემი ბებიაში და ბაბუაში. მამის მხრიდან მამა მყავდა ებრაელი, დედა გერმანელი. მე მქვიათ საერთოდ ტატიანა და ტატას მეძახოდნენ ტატიანეჩკა. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ქალაქ თბილისის ებრაელთა სასაფლაოზე, შეწოდებულ დამპალოზე. ბებიას და ბაბუას ყავდათ 6 შვილი. ერთ-ერთი იყო მამა ჩემი. ბებია იყო მრავალშვილიან ოჯახიდან. ბაბუა იყო პატიოსანი კაცი იყო. ახალგაზრდა, რომელსაც ბებია შეუყვარდა და დაოჯახდნენ. პროფესიით ბაბუა იყო ფეხსაცმლის შემკეთებელი და ბებია არცად როგორც მე ვიცი, არცად არ მუშაობდა. ბებია ჩემს ერქვა ავიგაიდა, მაგრამ მოკლედ ვეძახოდით ფაშაბებოს და ყოველთვის ფაშაბებოს ვეძახოდით. ბაბუას ისრელ პაპა ჰქვიოდა. ბებია იყო დავარაშვილი გვარად და ბაბა მანაშეროვი. მამა ჩემი იყო ომის მონაწილე. მე თქვათ მოხდა და 10 წელი ოჯახისთვის ითვლებოდა უგზო უკლო დაკარგული. დედა ჩემს ყავდა უფროსი ქალიშვილი. ჩემი და ისინი ღებულობდნენ პენსიას, როგორც უგზო უკლო დაკარგული ჯარისკაცის ოჯახის წევრები და მე მამა ჩემმა დაწერა წერილი, როცა უკვე გაუშვეს გასახლებიდან კონტაქტი თავის ოჯახებთან. ბებია ბაბუას დაუწერეს წერილი, რომ მე ცოცხალი ვარო და ჩემი ცოლიო თუ კიდე გლოვსო და მიჩნდისო უთხარი და თუ გათხოვდაო, არაფერი არ უთხრათ ჩემზე და ბაბუა ჩემს ისე გაეხარდა თავისი შვილი სიცოცხლე, რომ ცოცხალია. მე რა ჩემთან ახლა გვერდზე არ არის, შორს არის, მაგრამ ოდესღაც მე მგონი ვნახავთ ერთმანეთს და სიხარულისგან მარცხენა მხრივი დამბლა დაემართა. ხელი ესე ჰქონდა და თითები ესე ძლივს იჭერდა ხელს. დედა ჩემი რო გაიგო, რომ მისი ქმარი ცოცხალია, უკოგმანად მაშინვე გადაწყვეტა, რომ მივწავა მამა ჩემს ადგილსაყოფელში, სადაც იყო გასახლებაში. დედა ჩემის და ჩემი უფროსი დის ფოტო, როცა ისინი ემზადებოდნენ წასასვლელად მამა ჩემთან გასახლებაში. ეს იყო ხაბაროვსკის ოლქი, მაგადანის მხარე, პატარა სოფელი შეიმჩანი, სადაც იყვნენ ესეთი ტყვეტაყვანილი ხალხი და რომლებიც ითვლებოდნენ მტრები, ესე წოდებული მტრები. მაგრამ მე მიიღეს რეაბილიტაცია და მისცეს უფლება შეერთებისა ოჯახებთან ერთად. და მან დავიბადე მე, დედა ჩავიდა 51 წელს, მამა ჩემთან და 53-ში დავიბადე მე, 56-ში კი დავბრუნდით. აი ომიანობის დროს, არა ბოდიში, 55 წლის გადაღებული ფოტო დედა ჩემია. როცა ციმბირში იყო, მუშაობდა მაშინ შემნახვალ სალაროში. მაჭილდა სახელად არის მაჭილდა. მამა კიდე რაზე მუშაობდა, მან არ ვიცი. 19 წლისა იყო, რომ მიაწვიეს ჯარში. უკვე დაოჯახებულები იყვნენ. სამწუხაროდ ოჯახში პირველ ხანებში არ ღებულობდნენ მაგას, როგორც მაგათი ეროვნების ქალი, მაგრამ მერე თანდათან დედა ძალიან შეაყვარა თავისი თავი, ბებიას და ბაბუას თავისი ქცევებით, თავისი მოქმედებებით, თავისი მიდგომით მაგათ მიმართ და ყოველთვის მამა ჩემს ეუბნებოდა, გინდა შენი ადათ-წესით ვიცხოვროთ. მამა ჩემი ძახოდა, არა, თუ გინდა შენი ადათ-წესით და ჩვენი ოჯახში ყოველთვის ინახავდნენ ორ რელიგიას, როგორც
ძველი აღთქმა, ასე ქრისტიანობაც დედა ჩემი ეროვნებით იყო გერმანელი. დაოჯახდნენ ისინი 1937 წელს, როცა ჯერ კიდე არ იყო ესეთი არეულობა მსოფლიოში. აი დედა ჩემი რა ლამაზი ქალი იყო. გერმანელი ქალი. უმცროსი ოჯახში. უმცროსი ქალიშვილი ოჯახში იზრდებოდა 6 ქალიშვილი და დედა ჩემი იყო ყველაზე პატარა. ბებია და ბაბუა გერმანელების მხრიდან. აქ დაიბადნენ ბოლნისის რაიონში, ერთ სოფელში. გვარად არიან იყვნენ ფინგ. დედა ჩემს ახალგაზრდობის გვარი ფინგი, მაგრამ როცა გათხოვდა, გადავიდა მამა ჩემის გვარზე და გახდა მანაშეროვი. აი ესე. ეს ბაბუა ჩემი მამის მხრიდან ისრელ პაპა, რომლის საფლავზედაც ჩვენ ვიყავით და ვნახეთ მისი საფლავი. განსაკუთრებად გვიყვარდა ერთად ყოფნა ფესახის დროს. ეს იყო ძალიან დიდი დღესასწაული ყველა ჩვენი ნათესავების, ბებიას და ბაბუას შვილებისთვის და შვილიშვილებისთვის. მიუხედავად იმისა, რომ დიდი ბინა ჰქონდათ გასაჭოვებამდე, მერე გადაასახლეს პატარა ერთოთახიან ბინაში, მაგრამ მაინც ყველა ვგროვდებოდით მან და ძალიან გვიხაროდა ყველასი ერთმანეთის ნახვა. ბებია და ბაბუა იყვნენ ძალიან მორწმუნე ხალხი და ყოველთვის ინახავდნენ რელიგიურად ებრაელურ ადათ-წესებს. ამით ძალიან პატივსაცემ პირადად მე ეხლა მაგათ, იმიტომ რომ ისინი გვასწავლეს ჩვენ როგორები იყვნენ ებრაელები. ცოტათი გავხარ. ეს ჩვენი სახლის ეზოა, მე, ჩემი მამინდაშვილი და მამინდას ქმარი ვართ ეზოში გადაღებული. ესენი ორნი არიან ამერიკაში, მე კიდე დავრჩი საქართველოში. მე და ჩემი შვილი ცხოვრობთ თბილისში. ჩემი მშობლების დედა ჩემის მხრიდან ბაბუას ბინაში. ვერ წავედით, ისე გვიყვარს საქართველო, რომ ვერ გავიმეტეთ და ვერ წავედით აქედან. მე დაოჯახებული არ ვიყავი, მარტო ხელა დედა ვიყავი და ერთ მშვენიერ დღეს 2002 წელს დამირეკა ნათესავმა და მითხრა, რომ შენ იციო, რომ შენ ახარო პოლიტრეპრესირებული. როგორ რანაირად მე ვთხარი, მე არასდროს პოლიტიკაში არ ვერეოდი, საქმეს ვემსახურებოდი, მუშაობდი ექიმოდში და არა, აი მამაშენ რო გასახლებაში იყო და ის შეაგროვეს საბუთები და მიდი სასამართლოშია. კიდე გაიყოლა საბუთები მაშინ მქონდა სახში, იმიტომ რომ ვიფიქრე ბავშვი როცა წამოიზრდება, ყველაფერს მოუყვები ჩვენი ოჯახის შესახებ. აი მე სტუდენტობის დროს, შუაში, სტუდენტობის დროს. მთელი ჩვენი ოჯახის ისტორიის ალბომი დევს ჩემს წინაშე.